16 დღემდე უცნობი უნიკალური წიგნი ირლანდიაში კერძო კოლექციონერის ოჯახში აღმოჩენილი გიორგი ერისთავის ბიბლიოთეკას და პირად ნივთების ექსპერტიზის შემდეგ რესტავრაცია ჩაუტარდება ევროპაში მოგზაურობისას შეძენილ წიგნებთან ერთად. დიდი დრამატურგის ბიბლიოთეკაში უძველეს სახარებაც ინახება, რომელიც საქართველოში ორი საუკუნის შემდეგ დაბრუნდა. მათე, ანუ დაქარაგმებულია წმინდა მათე. ნუსხა ხუთურით ორფერში შესრულებული მათეს სახარება 1817 წლით თარიღდება. ჯიბის სახარება ზურაბ წერეთლის ქართული სტამბის უკანასკნელ ეგზემპლარს წარმოადგენს. კვლევის მიხედვით წმინდა წიგნის სტამბის მეპატრონემ თავის შვილს აჩუქა. შემდეგ კი საგვარეულო სახარება შვილის შვილს, მართა ერისთავს გადაეცა, რომელიც ქართველი დრამატურგის გიორგი ერისთავის დაიყო. ეს სახარება არის ჩემი, რომელიც დედამ მაჩუქა მაკრინე ზურაბ წერეთლის ასულმა. კნეინა დავით თარხან მოურავის ასული, კნეინა მთავრისა ამ ერისთავისა. წმინდა წიგნი გიორგი ერისთავმა ევროპაში მოგზაურობისას თან წაიღო, თუმცა უკან გაურკვეველი მიზეზების გამო აღარ ჩამოიტანა. უძველესი ქართული ნაბეჭდი წიგნი თავდაპირველად ირლანდიელი ქართველოლოგის ბიბლიოთეკაში მოხვდა, შემდეგ კი ის კერძო კოლექციონერმა შეიძინა. უნიკალურ ეგზემპლარს თეატრის, კინოს, მუსიკისა და ქორეოგრაფიის მუზეუმის წარმომადგენლებმა ირლანდიაში კოლექციონერის მოსამსახურის სახლში სხვა წიგნებთან ერთად მიაკვლიეს და საქართველოში ჩამოიტანეს. მისი ზომებიდან და მოცულობიდან გამომდინარე, ეს იყო ალბათ სამგზავრო სახარება, რომელსაც ქართული თეატრის ფუძემდებელი თავისთან ატარებდა. მე ვფიქრობ, რომ ამ ნივთმა გაიარა დიდი ისტორია და ამითი თავისი მომხიბვლელობა შეიძინა და რაც მთავარია, ის დაუბრუნდა უკვე საქართველოს. მინიატურულ სახარებასთან ერთად მუზეუმის წარმომადგენლებმა 1880 წლით დათარიღებულ ღვთისმშობლის ცხოვრებას მიაკვლიეს, რომელიც გიორგი ერისთავმა ევროპაში მოგზაურობისას სხვა წიგნებთან ერთად შეიძინა, თუმცა მაშინ ქართველი დრამატურგის ბიბლიოთეკამ საქართველომდე ვერ მოაღწია. ნახეთ, როგორი მოოქროვილი ყდით არის, ყდაში არის ჩასმული და შიგნით მოთავსებული გრავიურები უნდა აღინიშნოს, რომ არის სხვადასხვა, არც ერთი არ მეორდება. სოფლიოს ულამაზესი ქალბატონები გიორგი ერისთავის ბიბლიოთეკის ერთ-ერთი წიგნია. მასში მე-19 საუკუნეში სილამაზით გამორჩეული 10 ქალბატონის ცხოვრება აღწერილი. წიგნი პორტრეტებითაა გაფორმებული, რომელიც ოქროს მელნითაა შესრულებული. აქ წარმოდგენილი არის მათი გრავიურები და თან დართულია მოკლე ისტორია მათი ცხოვრების შესახებ. ირლანდიაში აღმოჩენილი ერისთავის ბიბლიოთეკა 16-მდე წიგნისაგან შედგება. თითქმის ყველა მათგანი ოქროთია მოვარაყებული. წიგნებთან ერთად ირლანდიაში ის ნივთებიც აღმოჩნდა, რომლებიც სავარაუდოდ გიორგი ერისთავმა ევროპაში შეიძინა: საშაქრე ვაზა, ფაიფურის ქანდაკებები, ბროლის ჭურჭელი, ვერცხლის შანდალი და საღდგომო კვერცხი, რომელიც ქართულ დრამატურგ სავარაუდოდ მოგზაურობისას აჩუქეს. ეს არის ჩვეულებრივი კვერცხი, რომელიც არის ხელით მოხატული და რამოდენიმე არის შემორჩენილი ახლა თურმე ევროპაში. წიგნები და ნივთები ქართველმა ემიგრანტებმა საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლების დახმარებით შეიძინეს და თეატრის, კინოს, მუსიკისა და ქორეოგრაფიის მუზეუმს გადასცეს. ექსპონატებს რესტავრაციას ექსპერტიზის შემდეგ ჩაუტარეს.